აუცილებლად ისევ დაშლის, მაგრამ თუ დაშლის, ეს არ ნიშნავს, რომ აქცია დამთავრდა და მოუწევს ბევრჯერ დაშალოს. მოუწევს თუ არ გაითვალისწინებს ჩვენ პირობას, მოუწევს სულ შალოს და ამის მეტი საზრუნავი არ ქონდეს და ამის მეტი ვერაფერზე ვერ ფიქრობდეს. თუ უნდა ამგზის არჩევა, შეუძლია აირჩიოს. ჩვენ მხოლოდ იმას დავპირდებით ხალხს, იმის გაკეთებას, რაც მხოლოდ ჩვენი რესურსით შეგვიძლია.